მოგესალმებით, მეგობრებო, ვენერა გადადის ლომის ზოდიაქოში 13 ივნისს და დარჩება 1 თვის განმავლობაში და რა ტენდენციები შეიძლება გქონდეს, ზოგადად ვენერას ტრანზიტი ასტროლოგიაში აჩვენებს ხოლმე რა სოციალური ნორმები შეიძლება იყოს საზოგადოებაში, უკვე როგორ ხარჯავს ხალხი ფულს, მაგალითად, რა ნივთები ხდება ეს ეკონომიკური ასტროლოგია კიდე ცალკე გვაქვს და რა ნივთები ხდება უფრო გაყიდვადი, მაგალითად, რა შემოდის უფრო აქტუალური ჩვენ სამყაროში, როგორც აი მოწონების კუთხით, რა მოწონს საზოგადოებას, რა ხდება უფრო აქტუალური. როგორც შეიძლება მაგალითად მოდა შემოდიოდეს რაღაც პერიოდი, ხო, რაღაც აქტუალური მოდა, ან აქტუალური სხვა ბიზნესი მაგალითად შეიძლება იყოს რაღაც აქტუალური და შემდეგ უკვე მინელდეს, ხო, აღარ დაკარგოს აქტუალურობა სიტყვაზე. აი ეს არის ჩვენთან ვენერას ტრანზიტი, რომელიც გვაჩვენებს უახლოეს 1 თვის განმავლობაში რა ტენდენციები შემოდის. აღარ თვითონ ვენერა 1 თვით რადგან რჩება, ეს არ ახდენს რაღაც ძირფესვიან სერიოზულ გარდაქმნას, როგორც მაგალითად უფრო სოციალური პლანეტები არის ჩვენთან პლუტონი მაგალითად, ან სატურნი, ან იუპიტერი თუნდაც, მაგრამ თავისი კვალი შეიძლება ხოლმე ემოციურ დონეზე გამოიწვიოს ჩვენში და ეს პირველ რიგში ეხება ხოლმე გზნობებს ჩვენთან, უფრო ემოციურ სოციალურ ურთიერთობებს, რა იქნება ამ 1 თვის განმავლობაში უფრო მოსაწონი, უფრო სასიამოვნო საზოგადოებაში, რა იქნება უფრო მაგალითად გაყიდვადი, როგორც პირდაპირ მნიშვნელობით, ისე სოციალურ აქტივობებში მაგალითად რა იქნება უფრო სასიამოვნო ყველასთვის, ხო? მანამდე 1 თვის განმავლობაში იყო კირჩხიბის ზოდიაქოში ვენერა და აქ იყო უფრო გზნობები, ემოციები უფრო დაფარული, უფრო ემოციურ საფრთხოებაზე იყო. აი წინაც გავაკეთე ვიდეო იუპიტერზე, იუპიტერი 29 ივნისს გადადის ლომში, ვენერა შემერია, რიცხვი შემეშალა მექანიკურად. და ის უკვე გლობალურ ცვლილებებს შემოიტანს იუპიტერი ლომის ზოდიაქოში. ვენერა არის აი იუპიტერი თუ არის დიდი ბედნიერება, ვენერა არის მცირე ბედნიერება. აი რა გვსიამოვნებს ურთიერთობებში ადამიანებს ერთმანეთში, ხო? აი რა შეიძლება იყოს ჩვენთვის ეს ემოციურ დონეზე სასიამოვნო. და ეს როგორც სასიყვარულო ურთიერთობებს ეხება, ადამიანურ ურთიერთობებს ეხება და სოციალურ ურთიერთობებსაც. თუნდაც აი ხო გითხარით, რა შეიძლება ახლა იყოს გამოკვეთილად გაყიდვადი. ესე რომ ვთქვათ, ლომი არის ჩვენთან ფუფუნების საგნებთან დაკავშირებული, ეს არის დიდ სულოვნებასთან დაკავშირებული თვითონ და შეიძლება უფრო მეტად მოგვინდეს აი ამ პერიოდში, ან მაგალითად ესეთი ძვირფასი ნივთები, ან რომელიც ჩანს ესეთი ნივთები შევიწინოთ, ან ჩვენ თავი გამოვხატოთ განსაკუთრებულად, ხო? იმიტომ რომ ლომი ეს ინდივიდუალურობის ენერგია არის და ყველას უმეტესობას მოუნდება გამოვხატოს საკუთარი უნიკალურობა, საკუთარი ინდივიდუალიზმი, ესე რომ თქვა, შეიძლება ზოგმა ჩაცმის სტილით გამოხატოს ეს ინდივიდუალიზმი, ზოგმა შეიძლება აი თვითონ პრეზენტაბელურობა გამოავლინოს სხვანაირად, ხო? ლომი ვენერა ეს არის, როდესაც გართობა, ნატურალურობა, ინდივიდუალიზმი არის მოსაწონი, წახალისებული, ესე რომ თქვა, საზოგადოებაში მხიარულება არის ლომი ჩვენთან და ამ ვენერას უნდა ვისაც ნათალურ უკაში ვენერა ლომში ყავთ, მაგალითად ესეთი ადამიანები სულ არიან ორიენტირებულები, რომ აი გულს რა უხარია და ლომური მაგალითად გართობა, პოზიტიური ემოციები, მზის სითბო უნდა ტრიალებდეს ყველგან, სადაც შევდივართ. ეს არის ვენერა ლომის მთავარი ენერგია. აი რას გრძნობთ გულით, ზოგადად ცოტა უფრო ეზოთერულ ასტროლოგიაში, გულის ჩაკრა ენერგეტიკულ ცენტრს მართავს ხოლმე ჩვენთან ვენერა. და ეს ვენერა ლომში ეს არის გული, რომელიც მზესავე ცხივით უნდა იყოს სავსე, ხო? სიხარულით სავსე გული, ესე ვეძახით. აი ამ ენერგიას ახლა იგრძნობს ყველა, როგორც წესი ხოლმე, ყველას მოვუტრირებ, მაგრამ უმეტესობა აი ამ ტენდენციის ალქიმიაში ვიქნებით ეს 1 თვე, თუ მანამდე კირჩხებულ ემოციებში ვიყავით, ცოტა სიღრმისეული ემოციები, ცოტა ჩაკეტვაში ნაგან, აი ზოგთან შეიძლება ცოტა სევდაყოფილიყო, აი რა გაუშვით ხელიდან, რა არ გქონდა მაგალითად, იმიტომ რომ წარსულში იყურება უფრო კირჩხები, წარსული ენერგია არის, უფრო ემოციური გზნობები არის, მაგალითად კირჩხები, ლომი ეს არის კაშკაში, ეს არის გარეთ გამოსვლა, ეს არის თამაში, გულგახსნილობა, ესე რომ ვთქვათ და ზოგთან შეიძლება ესე გამოვლინდეს, რომ გადამეტებულად იყოს, მაგალითად, მიდრეკილება ფუფუნების საგნებისკენ, შეიძლება ვიღაცა ძალიან უფრო მეტად თვალშისაცემი მანქანა შეიძინოს, სიტყვაზე უტრირებ, ახლა იდეა რო აგიხსნათ, როგორ მუშაობს, ვიდრე პრაქტიკული, აი მაგალითად ვენერა როდესაც ქალწულში არის, ან მიწის ნიშნებში, ხო?
ეს არის უკვე ბიზნეს ასტროლოგია ზოგადად და აი მან არის ესეთი კვლევაც ესე რომ ვთქვათ გაკეთებული რომ აი როდესაც არის მიწის ნიშნებში ან ესეთ პრაქტიკულ ნიშნებში ხო ვენერა იმ დროს ადამიანები უფრო მიდრეკილები არიან პრაქტიკული ნივთები შეიძინონ და არა ფუფუნების საკნები მაგალითად და როდესაც ცეცხლის ნიშნებში არის უფრო საყიდლები იმპულსური ხდება ასევე ემოციების და გრძნობების იმპულსური ხდება აი ახლა თუ არის რა დაფარული გრძნობები კირჩხიბში ვენერა ფარავდა რაღაცებს არ არის ეს ისეთი კირჩხიბი ეს იმპულსურად რო გამოავლინოს რას გრძნობს ხო აი ვენერა ლომ საერთოდ რა აქვს პრობლემა რას გრძნობს პირიქით უნდა რომ ყველა მიცოდეს ის რას გრძნობს ძალიან გულღია არის ძალიან გახსნილი არის გრძნობებში ეს ვენერა და პირიქით მისთვის მნიშვნელოვანი არის რომ მაქსიმალურად შესამჩნევი იყოს ყველაფერი ის რასაც გრძნობს და აი ამ ტენდენციებს ახლა უფრო ვიხილავთ ჩვენ უფრო მისაწვდომი იქნება ეს ემოცია სხვებისთვისაც უფრო აი ვინც ვერ ბედავდა მანამდე ვინც ცოტა მალავდა თავის ემოციებს ახლა უფრო გავადვილდება ახლა აქაც გააჩნია ვის პირად რუკაში რა აქვს ხო მაგრამ თუ მანამდე რაღაც 20% ავლიდნენ და ახლა შეიძლება ამ ვენერაზე 30% გამოავლინოს მაგალითად გრძნობების ხო ანუ ეს გააჩნია ადამიანებს აქ ვის როგორ შეუძლია ეს ახლა ვისაც ვენერა ყავს ლომში მაგალითად ამ ადამიანებისთვის ეს არის ზოგადად ვამბობთ ახალი წელი მის გრძნობებში გადატვირთვა ხო ეს არის უკვე როდესაც ახალი ციკლი იწყება მაგ დროს გააზრება შეიძლება კარგი იყოს მაგალითად რა მომწონს ცხოვრებაში რა არის ჩემი დაფარული სურვილები მაგალითად რა უნდა გავხსნა გულში სიტყვაზე ხო აი ეს ახალი წელი არის ხოლმე ვისაც ნათალურ რუკაში ყავს ვენერა ლომის ზოდიაქოში არის ასევე სახლები მნიშვნელოვანი რომელ სახლში ჭდება ჩვენ პირად რუკაში ვენერა იმიტომ რომ იქ შემოდის ბევრად უფრო მარტივი უფრო იცით როგორი ენერგია აი იოლად გამოგვდის რაღაცეები შედარებით, როდესაც რომელიმე სახლს გადის ვენერა თუ არის პირველ სახლში, ადამიანს მაგალითად უფრო უადვილდება თვით გამოხატვა, უფრო სურვილი აქვს ხოლმე რაღაც ისე ლომურად ჩაიცა სიტყვაზე, ვინც ასციდენტი ლომები არიან სიტყვაზე, შეიძლება უფრო თვით გამოხატვისკენ იყოს მიდრეკილი, როგორც ჩაცმულობით, ისე პირადი ინიციატივების მხრივ მიუხედავად იმის, რომ ვენერა ქალური ენერგია არის და ეს არ ყვირის ესე ხო, როგორც მარსი მაგალითად, მაგრამ მაინც არის ხოლმე უფრო საკუთარ სხეულზე შეიძლება იყოს ორიენტირებული უფრო ადამიანი თვით გამოხატვის კუთხით, შეიძლება ჰქონდეთ მაგალითად ასციდენტი ლომი ან ფარელომი მაგალითად, აი ლომური ენერგია ვისაც აქვს პირად რუკაში ხო? ვენერა მას არ ბილებს, უფრო ესტეტურობას აძლევს, უფრო ლამაზად შეუძლიათ იკაშკაშონ. აი თუ არის მარსი ლომი და ეს აი ყურადღებას ისე მამაკაცურად ცდილობს რომ მიიპყროს აქტიურად, ხო? ვენერა არის რბილი ენერგია. ისე ლამაზად შეიძლება რომ ყურადღება მიიპყროს, რომ აქ არ იყოს ვიღაცის საზღვრები დარღვეული სიტყვაზე, იმიტომ რომ აი ლომზე ზოგადად ამბობენ ხოლმე რომ აი ძალიან ეკოცენტრიკი არის და ამეს პრეზენტაბელურობა შეუძლია, აი წინა ვიდეოშიც თქვი იუპიტერი ლომში რო გადადის, რომ ზოგადად ეს ჩანს უბრალოდ ლომი, მზით ლომები ვინც არიან, რომ იმ ფუნქციას კარგად ასრულებენ, რაც მზეს ევალება და ჩვენებურად არალომები ვასრულებთ ეკოფუნქციას, ოღონდ უბრალოდ შეიძლება ესე თავშესაცემი არ იყოს, ხო? ვენერას შემთხვევაში ეს ძალიან მომხიბლელად ხდება. ანუ ის მომენტი, რომ თუ ვენერა ლომში მანამდე თუ იყო პრობლემები, როდესაც კეტავდა გრძნობებს, აი ახლა შეიძლება ეს გარეთ გამოხატვის სურვილი გაგვიჩნდეს. აი ყველამ გაიგოს მე რას გრძნობ, მაგალითად, ყველამ დაინახოს ჩემი ემოციები. თუნდაც ეს არ არის მარტო სასიყვარულო ურთიერთობებზე, შეიძლება იყოს ეხლა ძალიან გახსნილი გულწრფელი ენერგია არის ლომიც, ზოგადად ცეცხლის ნიშნის ვენერა, მაგალითად, როცა ვერცხლი არის, როცა მშვილდოსანშია, ეს ხო გვესმის ჩვენ, რომ როდესაც ზოდიაქოს ნიშნებზე ვლაპარაკობთ, ეს არქეტიპები არის, ხო? აი ამ არქეტიპულ ეგრეგორში, აი ეს ვენერას ეგრეგორი სისტემურად ერთად რო შევაერთოთ, როგორ ვლინდება. და ეს ზემოქმედებს სამყარო ხა ჩვენი ასტროლოგიური გაგებით, რაც ზევით არის, ის ქვევით არის და შესაბამისად ის რაც სამყაროში ზევით ხდება, ის ახდენს ჩვენზე ზეგავლენას, ხო? და ეს სოციალური ნორმები იცვლება კირჩხიბიდან ლომზე.
აი შემდეგ უკვე ქალწულში შემოვიდა ის ძალიან სერიოზულად დაამიწებს ენერგეტიკას, ძალიან სერიოზულად რაციონალურს გახდის, პრაგმატულს ცოტა ჩაკეტილს და ინტელექტუალიზაცია წავა უფრო გრძნობების. ახლა ეს რო ვიყიდო მე პრაქტიკული არის, ახლა ამასთან რო დავიწყო ურთიერთობა, რას მომცემს? აი უფრო ქალწულის ვენერა ესეთი ენერგია არის, რაციონალიზაცია არის და ლომი ეს არის გრძნობები, ეს არის ცეცხლი, უცებ ალდა, მაგრამ მასაც აქვს თავისი მინუსი. თუ ალდა იქიდან თუ არ იყო ის ემოცია, რაც ვენერა ლომისთვის დამახასიათებელი არის, ის ასევე მალე ქრება. ასე რომ თუ ვენერა კირჩხიბში არის უფრო ღრმა გრძნობები, უფრო წყლისტიქი არის იქ და ეს შეიძლება დიდხანს მოყვებოდეს, ვისაც ნათალურში ყავს ვენერა კირჩხიბში, ხო? ვენერა ლომი ცოტა ესე თამოყარე არის, იმპულსური არის, ხო? რომ ეს ვერ მივიღე ის დიდება და ხა გადივარ სცენიდან. ანუ ცოტა თეატრალური არის, ხო? ეს ვენერა ცოტა თამაშს ამსგავსებს ცხოვრებას, ესე რომ თქვა, ვისაც ნათალურში ყავს და თვითონაც თუ ახლა აი ამ პერიოდს განსაზღვროთ, ეს ერთი თვე საგრძნობი იქნება. და ძალიან ისეთ მკვეთრად გამოხატავს ეს ვენერა თავის ბუნებას და ჩვენ ამას ყველა ვიგრძნობთ. იცით როგორ რაღაც არის ასტროლოგია, რომ აი მე მაქვს მაგალითად რაღაც მოცემულობა, ხო, პირობითად ვამბობ მე. რაღაც მოცემულობა რუკაში, ხო? სამყაროში რაც ხდება, ცოტა ყველაფერსგან ვიცდით იმ პერიოდში. აი, როდესაც იუპიტერი ლომში ახლა რო შედის, მაგალითად, ან ახლა იყო იუპიტერი კირჩხიბში, ვისაც არ გვყავს იუპიტერი კირჩხიბში, იმათმაც ვიგრძენით აი ამ იუპიტერი კირჩხიბის გავლენა. ანუ რაღაცა პერიოდი ჩვენ ვიცხოვრეთ ის ენერგია, ვისაც ეს ნათალურში ყავს და ის მუდმივად ამ ენერგიაში არის. ანუ ეს არის მნიშვნელოვანი ტრანზიტოლოგიაში, ხო? რომ ჩვენ რაღაცა პერიოდი, აი ეს არის კიდე დირექციები, პროგრესიები, რომელიც ეს არ არის ნამდვილ რეალურ დროსთან შესაბამისი, ხო? ჩვენი რუკიდან ციკლების ცვლა არის, ხო? ეს პროგნოზირებაში მნიშვნელოვანი არის დირექციები და პროგრესიები ვიყენებთ, რა ეპოქებს გავდივართ ჩვენ ინდივიდუალური ენერგიით, მაგრამ ტრანზიტოლოგია ეს არის, როდესაც უშუალოდ ცაზე ხდება და ჩვენ აი ახლა ამ მომენტში ამ ენერგიას ვგრძნობთ. და აი ეს ტრანზიტული ცვლილებები, მაგალითად, როცა ახლა იუპიტერი გადადის ლომში და ეს საერთოდ ახალ ღირებულებებს, ახალ ენერგიას შემოიტანს, რომელსაც ყველა ვიგრძნობთ, როგორც იუპიტერი კირჩხიბში, ყველა ვიგრძენთ რაღაც ემოციებთან, თვითრეფლექსია ყველას გქონდა შეიძლება, ყველამ დავფიქრდით ამ პერიოდში. რა ემოციები, საკუთარი ემოციები ძალიან მნიშვნელოვანი არის სიტყვაზე, საკუთარი კომფორტი არის მნიშვნელოვანი, ზოგისთვის ეს იყო ფიზიკური კომფორტის მოწყობა, ზოგისთვის ეს იყო ემოციურ კომფორტზე ზრუნვა მაგალითად და ლომი ახლა უფრო პრეზენტაბელურობაში წავა, ხო? და ვენერა რომ წინსწრებად, ესე რომ ვთქვათ, რომ შემოდის, ეს გადავა უკვე აი რაც გითხარით, ცეცხლოვან იმპულსურ ემოციებში. ახლა სახლების მიხედვით აქ მნიშვნელოვანია ვის რომელ სახლში გასდის პირად რუკაში, ვინც მაგდენი სერკვევით, რომ პირადი რუკაში სახლების სისტემა ნახოთ. აი მაგ სახლების სისტემაში გვიადვილდება ვენერას, ну ვიღებთ რაღაცებს ვენერას ტრანზიტისას, ისეთ რა, აი მაგალითად თუ მეათ სახლში გასდის ვენერა ადამიანს, აი შეიძლება რაღაც შემოთავაზებაც იყოს კარიერული, მაგალითად შეიძლება იყოს რაღაც დაწინაურება, იმიტომ რომ მოეწონა ხელმძღვანელს სიტყვაზე, ხო? აი ესეთ რაღაცებსაც პლუს იქ რამდენიმე ასპექტი ერთად უნდა შეიკრას, რომ უკვე სიუჟეტი გამოვიდეს, ხო? ზოგადად ერთი პატარა ფრაგმენტი ერთი მერცხელს არ მიყვარს ხოლმე გაზაფხულის ჩვენთან პირად რუკაში. რამდენიმე ასპექტი თუ ჩაერთო, ის უკვე აუცილებლად რთავს სიტუაციას. და იქ მე პროგრესიებში, დირექციებში თვითონ ეს უკვე გარდაუვალი არის ხოლმე ზოგადად. მაგრამ აი თვითონ ეს ტრანზიტული ვენერა, აი ამას გვაჩვენებს, რა ერთ თვიან ციკლში შევდივართ და გასათვალისწინებელი არის იმ კუთხით, რომ ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ ხო ჩვენ ემოციებს მაგალითად, რომ ჩვენ თვით გამოხატვას და სადღაც უკვე უნდა ვიგრძნოთ, რომ ახლა მე თუ მინდა ჩემი თავი გამოხატო ლომურად თან, ხო? ბრწყინვალებით სიტყვაზე, ხო? აი აქ ყურადღებით უნდა ვიყოთ იმ კუთხით, რომ თვითრეფლექსია არის აქ საჭირო, რომ ეს პერიოდი არის ახლა ესეთი და არა ის რომ რაღაცა მჭირს, მაგალითად, ხო? აი ვიღაცა თუ შემიყვარდა, ან ვიღაცა მომეწონა ძალიან, ეს იმპულსი ვენერა ლომის ამიყვანს სადღაც, ხო? და შემდეგ როგორც კი გადავა ვენერა ქალწულში, იქ ბევრი რაღაცა გამოჩნდება უკვე პრაგმატულად, ხო? ეს ცეცხლი რო ჩაქრება, ესე რა ვთქვათ, ხო? იდეას გიყვებით ამაზე. მაგრამ რას უნდა დავაკვირდეთ ამ პერიოდში?
მოიმატებს სურვილი, ძვირფასი ან ნივთების ქონის, ან მაგალითად ურთიერთობებში ბევრი ემოციის ჩადების სიტყვაზე, ხო, შეიძლება გრძნობებში იყოს იმაზე მეტი აღტაცება, რომ მე რო გადაივიდეს შეიძლება ცოტა სხვანაირად დალაგდეს რაღაცეები, ხო? თუმცა რაღაცა მხრივ ვენერა ლომში ეს არის ძალიან კარგი პერიოდი დასვენება, გართობა, დღესასწაულები, სიცილი ბევრი მაგალითად, ხო, ეს უყვარს ლომს ზოგადად, ვენერას უყვარს, ხო, ეს მდგომარეობა და ძალიან კარგი პერიოდი არის ამ ყველაფრისთვის. საერთოდ ბიზნეს საქმიანობაში ხა მარტო ვენერას არ თვალისწინებთ, მაგრამ სადაც პიარი არის საჭირო, სადაც თვით პრეზენტაბელურობა არის საჭირო, სადაც ხელოვნების სფერო არის მაგალითად და რაღაც დარეგისტრირება გვინდა რაღაც საქმის სიტყვაზე. ერთ-ერთი კარგი არის ამ მხრივ, როდესაც ხა თუ იქ ეხლა მალე იუპიტერიც გადავა ლომში და თუ მაგ სიტუაციაში დაამთხოვენ რომ ორივე ერთად იყოს ეს გადასაღები არის ხო სადღაც ხო 29-ში გადადის იუპიტერი 29-ში გვიან გადადის შესაბამისად შეგიძლიათ დააკვირდეთ აი ამ ტენდენციას მაგალითად ვენერა ლომური ენერგია ხო ეს სადაც ესეთი გამხატვა არის საჭირო ან ისეთი ბიზნესი სადაც ზვირადღირებული ნივთები არის ფუფუნების საგნები არის მაგალითად ხო ლამაზი აი ყველაფერად ფუფუნებასთან არის კავშირში ან ისეთ ძაფრ ცეცხლოვან ემოციებთან ეს ყველაფერი უყვარს ამ ვენერას მოკლედ ეს მინდოდა მოკლედ მე თქვა გაითვალისწინეთ თუ რამე არის იქნებ შეიძლება დაგაინტერესოთ ამ ვენერას ტრანზიტზე ხალის თვალყურის დევნება და დააკვირდეთ თქვენ რუკაში როგორ მინდება დაბრუნება ვისაც აქვს ვენერასთან ნიშნავანი არის ეს ერთწლიანი ახალი ციკლი არის ასციდენტზე ვისაც აყავს ვენერა ეს მათ იმიჯს ძალიან სერიოზულად შეცვლის და სერიოზულად რა ნუ ის წამოვა ის შარმი წამოვა რომელიც უნდა გამოიყენო ხა სახშობისთვის არ არის ხო მაინც შედეგიანი ან აზრიანი ესე რა ვთქვათ და ყველა ესეთ კუთხურ მნიშვნელოვან სახში არის მნიშვნელოვანი ამ ვენერას ტრანზიტი თუ ეხა ნეგატიური ასპექტები აქვს შეიძლება მხარდველობისკენ იყოს უფრო და მიდრეკილეს ვინც წაუს ასტროლოგიას მათთვის ვამბობ და თუ არის ჰარმონიული ასპექტები ეს პირიქით შემოსავლებთანაც არის კავშირში ხო ეს შეიძლება იყოს საკმაოდ ისეთი კარგი შემოსავლებთანაც დაკავშირებული ზოგადად. და აქ მარტო ზოდიაქოზე არ არის ლომების შემთხვევაში, ხო? აქ არის უკვე პირად რუკაში რამდენად ჰარმონიულ ასპექტებს ქმნის ვენერა, ან რამდენად მნიშვნელოვან სახლებს ახლა მეორე სახლში თუ გადადის სიტყვაზე, ან ჩვენს მერკურს უერთდება სიტყვაზე, შეიძლება ან იუპიტერს აქ სერიოზული ბენეფიტების კი მოგცეს, იმიტომ რომ ვენერა არის, იცით როგორი ენერგია? სტაბილური ფული შეიძლება არ იყოს ესეთი, მაგრამ საჩუქრები არის სამყაროსგან ესე რომ ვთქვათ და კარგი პერიოდი არის ამ მიმართულებით. და გამოიყენეთ, მეგობრებო, იმედია საინტერესო იყო თქვენთვის ეს ინფორმაცია და დროებით.